მე ვიწყებთ მუშაობას პირდაპირ ეთერში რა კავშირშია ბიძინა ივანიშვილის ფული და საქართველოს საგარეო პოლიტიკა. დაასანქცირებენ თუ არა ბიძინა ივანიშვილს, არის თუ არა ეს რეალური, თუ უბრალოდ არის ივანიშვილის შიშები. ყოველ შემთხვევაში ცხადია, რომ ის და მისი მხარდამჭერები გარკვეულწილად პანიკაში არიან, თემა თვითონ გახსნეს, განავითარეს, შემდეგ ოპოზიციას დააბრალეს და დღემდე ვცდილობთ, უკვე მეორე, მესამე დღეა ვცდილობთ ლოგიკა დავიჭიროთ იმ განცხადებებში, რაც ოცნების მხარდამჭერებმა და ოცნების წევრებმა გააკეთეს, ვის უნდა მეორე ფრონტის გახსნა საქართველოში, რა შუაშია ბიძინა ივანიშვილის ქართულ პოლიტიკაში დაბრუნება ამასთან, რა შემთხვევაში დაიწყება ომი, იმ შემთხვევაში თუ ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდება, თუ იმ შემთხვევაში თუ არ დაბრუნდება. მოკლედ, ძალიან რთული ამბავია, რომელიც მოყვა ბიძინა ივანიშვილისთვის თურმე ნახატების გადაადგილების შეფერხებას, ვერტფრენის გადაადგილების შეფერხებას და კრედიტ სუისიდან 500 მილიონის გადარიცხვის შეფერხებას. აი, ასეთი მნიშვნელოვანია ბიძინა ივანიშვილის ქონება. დღევანდელ გადაცემაში კიდევ ერთხელ ვეცდებით გავარკვიოთ, რა არის რეალობა, რა არის ივანიშვილის ფანტაზიის ნაყოფი, რამდენად შარში ვართ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ. მოკლედ, სხვადასხვა სტუმრებთან ერთად ეს იქნება ჩვენი ძირითადი თემა. ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი არის სტაბულას დამფუძნებელი თამარ ჩერგოლეიშვილი. ვიწყებთ მასთან საუბარს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი ვეცადოთ გავარკვიოთ, რასთან გვაქვს საქმე. ატეხილია პანიკა პრინციპში, რომლისთვისაც ამ შემთხვევაში ხელი არავის არ შეუწყია. არავის აფერი არ უთქვამს, თვითონ დაიწყეს რაღაცებზე ლაპარაკი, მერე ოპოზიციას დააბრალეს, მერე ისევ გააგრძელეს დღეს კიდე რაღაც განცხადებების კეთება, მერე თვითონვე უარყვეს თავის განცხადებები, თუმცა ბოლომდეც ვერ უარყვეს. მოკლედ, რასთან შეიძლება გქონდეს საქმე? ფაქტია, რომ ბიძინა ივანიშვილის ქონების საკითხი დაუკავშირდა იმას, საქართველოში დაიწყება თუ არა ომი. საიდან გაჩნდა ეს თემა? თან პირველ წყაროდან წამოვიდა ხო ეს ყველაფერი? ანუ მისი ადვოკატის წერილი იყო, მისი მხარდამჭერების ძალიან ესეთი სათუთი გულთან ახლოს ყოფი ადამიანების განცხადებები იყო. რატო წამოიწია ეს თემა შენი აზრით, გითხარი თუ შეიძლება? გამარჯობა ნინო, მივესალმები თქვენ მაყურებელს, მადლობა ინტერესისთვის. კი, ნამდვილად ესეთი კომიკური ვითარება შეიქმნა, იმიტომ რომ ის ნიუსი, რაც გავრცელდა ივანიშვილისთვის ფულის გადმორიცხვის დაყოვნებას, რაც შეეხებოდა და მერე იქვე ითქვა იმავე ნიუსში, რომ ივანიშვილი საერთაშორისო მედიისთვის პრესკონფერენციას გამართავს, ნახე წინა საღამოს, მაგრამ ვერ გადამოწმდა ვერსად. ანუ ტაბულას ჩაუგდე კიდეც, რომ მეთქი ეს რა არის, ნახეთ მეთქი და სხვა წყარო ვერ იპოვეს, რაღაც PR ეს იყო, რა ქვია, კომპანია იყო, რომელიც რაღაცა ივანიშვილსაც ემსახურებაო თუ რაღაც და ანუ აი რაღაცა ფრთხილად რომ გააკეთებ რაღაც მასალას, ესე რომ არც იცი საერთოდ მართალია ტყუილია და არ გინდა რომ რაღაცა სიყალბეზე აფეთქდე, როცა მედია ხარ და უცებ რომ დაიძახეს და აკეთფლაგი ცოტა დაბნეულები ვუყურებდი და თვითონვე ააგორეს თემა, მერე თვითონვე იჩუბეს, თვითონვე გასცეს პასუხი, მერე სხვებს დააბრალე. ანუ ამაში ანუ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ანუ თვითონ კრედიტ სუისში შეიძლება ხდებოდეს მილიონი რამე, რაც ჩვენ არ ვიცით. მე როგორც წესი მე მარტივი გამოსავლების მომხრე ვარ, მეთქი და ეგ მომხრე ვარ ყოველთვის და მარტივად ყველაზე მარტივ ახსნადის გამოიყურება, რომ ეგ იმ ხალხმა იცის, რომ ეს რუსი ოლიგარქია, რუსი ოლიგარქებს ბირო კარგი დღე არ უდგათ, ეხლა ისიც იციან და შეიძლება ამასთან დაკავშირებით აჯანჯლებენ, რაღაც პროცედურებს მოითხოვს, თქო, ანუ არავინ ეს არ ვიცით, მაგრამ ჩვენ ანუ რა განკეთა კრედიტ სუისმა, ეს უნიშნელო არის იმასთან შედარებით, რა რეაქციას მისცა საქართველოს მთავრობამ. წმინდად, ანუ არასოდეს ივანიშვილს ესე ნათლად არ გამოულენია, მიუხედავად იმისა, რომ რავი ხან ვოლგას მიუძღვნადით ირამები ხო, ხან საბჭოთა კავშირს მისტირიან, როგორი საბჭოთა კაცია. ანუ როგორ შეეშინა, ჯერ ერთი თურმე როგორ ეშინია, სინამდვილეში აქ რაღაცებს რო ბლატაობს და მეორე კიდე როგორ რა მეთოდებით იმუქრება. ანუ თქვეშე რომ ამოიღო ნინო საბჭოთა პოსტერები რო ამოიღო დასავლეთზე. აი რას, ანუ არის ერთ-ერთი ის, რომ დასავლეთს ომი უნდა. და საბჭოთა კავშირი იცავს მშვიდობას. და აი ტიპიური ერთ-ერთი კოვახიძე რომ გამოვარდა, ვისიც გავაკეთეთ, ქარდიც გავაკეთეთ, ვერ პარტიაზე დავდეთ, აი პირდაპირ ერთ-ერთი გამოიმეორა საბჭოთა პროპაგანდა. ანუ რეალურად ის კი არა რომ ცალკეული პოლიტიკოსები დასავლეთში, ანუ რაღაცა რომელიღაცა ვთქვა ფრაქცია ევროპარლამენტში. მთელი დასავლეთი ამხილა იმაში, რომ დასავლეთი დგას რაღაც სქემის უკან და ეს უკვე მერე მათმა პროპაგანდისტულმა არხმა თქვა, რომლის მიზანიც არის საქართველოს ომში ჩათრევა. ეს არის წმინდა ფსიქოლოგიური პროპაგანდა საქართველოში. აი გამოქვეყნდა ეხა კვლევები, ცხოვრობ ნახე, ძალიან რაციონალური ომის შიში არსებობს და ეს შიში აბსოლუტურად რაციონალურია და იმდენად დაფრთხა ივანიშვილი, რომ საქართველოს მოსახლეობის განწყობით შანტაჟი დაუწყო, რომ აი მაშინ მე ქართველებს ვეთყვი, რომ შენ გინდა ომში ჩამიწვიო. ანუ ამასთან გვაქვს რეალურად საქმე პრინციპში, ესე გამოიყურა.
ხელშეკრულება რაღაცა ტიპის შანტაჟა რომ თუ მე რამე დამემუქრება არაფერზე უკან არ დავიხევ და ჩავლებრივად აი ბელორუსიზაციაზე ქართულ ხალხს ვეთყვი და ომიშიში ქართულ საქართველოს მოსახლეობაში ობიექტურად არსებობს და რუსული პროპაგანდაც ამ ომიშიშზე თulis ხო რომ დასავლეთი შენ მიგატოვებს და მე ჩემთან უნდა დაალაგდე თორე აბა მე ხა ხო მოგერევი და აი დასავლეთი ნახე უკრაინასთან რა ქნა ხო სულ აბსურდს ხო იძახიან რომ უკრაინა მიატოვა დასავლეთმა ხო და ახლობით იქეს და იგივენაირად ანუ აუთხრა რომ აი მე ქართველებს მაშინ აი ამას ვეთყვი რო იმ და ქართველებსთან ხომ მიგვიჩნევს ჩვენ ანუ თვითონ ხო ძალიან სასაცილოა რომ ესეთი რაღაცა იმით მოვიდა რა ქვია ვითომ ქართული ღირებულებების დაცვით და რაღაც ანტიქართველების წინააღმდეგ მაგრამ თვითონ ბიძინა ივანიშვილი ხო ძალიან ანტიქართულ მოვლენას წარმოადგენს თავისი არსით ხო ანუ ბიძინა ივანიშვილი არის თავიდან ბოლომდე საბჭოთა მოვლენა რომელსაც ქართველები გულწრფელად უგონივართ აი ჩამორჩენილი ხალხი ესა ვართ რაცა ვართ ხალხი რომლისთვისაც ნეპოტიზმი ძალიან ბუნებრივია კორუფცია ძალიან ბუნებრივია ხალხი რომ მისთვისაც ძალიან ბუნებრივია რომ ქუჩაში გამოვარდეს და უმცირესობებს ურთხას ანუ ჩამორჩენილებად მივაჩნდა. უნდა შეგეკამათო, უნდა შეგეკამათო ერთი წუთით. ივანიშვილი რო თვლიდეს რომ ქართველი ხალხით манипуლირება საგარეო კურსთან დაკავშირებით ასეთი ადვილია და მისი კურსის ცვლილება, აი ამაშინებს ომით. ასე სიტყვებს არ შეარჩევდა. თუნდაც ღარიბაშვილი ხო ვერ ბედავს ბოლომდე რომ ბოლომდე პრორუსული იყოს, ანუ რაღაცას მოსინჯავენ, რაღაცას იმაიმუნებენ, მერე იძულებულები არიან თქვა ჩაში წავიდნენ, იძულებულები არიან უკრაინის მხარდამჭერი განცხადება თუნდაც ფარისეულურად გააკეთონ, ხო? ანუ არ არის ასე მარტივად და ახლა ივანიშვილი ძალიან კარგად იცის, ხო? თუნდაც გავრილოვის ღამე ასეთი აღშფოთება და ასეთი როგორ შეეშინდა მაშინ რომ ესროლა ხალხს, ხო? ანუ მან ძალიან კარგად იცის კურსის ცვლილებას, აი ესეთ ღია თამაშებს რა შეიძლება მოყვეს, ხო? როგორ ბედავს ამას, რისი მედად ბედავს? აი არ ვიცი. პირველ რიგში ბედავს იმის იმედად, რომ ომიშიში ობიექტურია და თუ მას მაგთამაში შესვლა მოუწია და დასავლეთსა და მას შორის ასეთი ტიპის დაძაბულობა შეიქმნა, რომ სანქციების ის არის, ის აპირებს, რომ ომიშიში გამოიყენოს და ანუ რეალურად დაუპირისპირდეს, ამას აპირებს. და მაშინ, როდესაც ხედავს, რომ ოპოზიციური ველი, ანუ ოპოზიცია რეალურად შინ არსისგან არის დაცლილი და ასეთ მდგომარეობაშია, ასეთი დასუსტებულია და რაღაცა ბოიკოტიც გატეხა, პარლამენტში ჩერეკა, ყველაფერს კადრულობს და ესენი კრიზისსაც არ უქმნიან, ხო? ესეთი ვითარება ფიქრობს რომ ხო აი ახლას კარგი დროა რომ მე დასავლეთ დავემ. ასე კითხავ ვთქვათ მოკვდა ხვალ ყველა ოპოზიციონერი ბოდიში ბატონო უნდა ქალბატონო და მოდითხას კარგად იყავით, მაგრამ აი აღარ არის ოპოზიცია საერთოდ აღარ არის ამ ქვეყანაში. და გამოვიდა როგორც ვინც გამოვიდა რა ხათუნახოფერია ზაზა შათირიშვილი და შალვა რამიშვილი გვეუბნებიან რომ ხალხო დასავლეთი გუპავს. თორე ნუ ბიძინა უნდა გადაგვარჩინოს. აი როგორ ფიქრობ ხა დაიჯერებს საქართველოს მოსახლეობა ამ ყველაფერს და იტყვის რომ უი კარგით მაშინ ბატონო ბიძინა თქვენ გვირჩევნი ხართ დასავლეთს მობზანდი თქვენ ჭირიმე რაც გინან გვეხცო ვაზუი ადევ ხარ რაღაც უტრირებას უკეთებ მაგრამ ასე მარტივად არის საქმე მესმის რომ ჩვენ პრობლემა გვაქვს ოპოზიცია არაადეკვატური ყოს პოლიტიკური კლასის კრიზისია ბევრი პრობლემა და ბევრი კრიზისი გვაქვს მაგრამ აი ამ ყველაფრის მიუხედავად ივანიშვილში მას შეიძლება ეს წარმოვიდგინოთ მე და შენ შეიძლება ეს წარმოვიდგინოთ რომ ივანიშვილმა ხვალ გამოდის ივანიშვილი აი ესეთ რაღაცას მართლა აკეთებს და მართლა ცდილობს და ნუ ყველანი აა სახში დავსხდებით და უი ხო ასე ყოფილა ბოდიში დასავლეთ აღარ გვინდა იმიტომ რომ უი რა ცუდი ყოფილა ასე შეიძლება მოხდეს აბა რა უნდა ქნას ივანიშვილმა ხო ანუ მისი გადმოსახედი და რაზე რა უნდა ქნას აბა ამ შემთხვევაში თუ მას რეალისტურად აქვს იმის შიში რომ დასავლეთი მის სანქცირებას იწყებს და მე არ ვიცი ეს რეალისტურია თუ არა წესიერად მოიქცეს წესიერად მოქცევა რა შეიძლება რუსეთთან კავშირები გაწყვეტოს ქართულ პოლიტიკას შეეშვა უნდა დათმოს ხო უნდა დათმოს ძალაუფლება ანუ ეს ალტერნატივა არ განიხილება მის მიერ დათმობას არ განიხილავს არ განიხილავს ხო და რეალურად უყურებს. ანუ ყველაფერი ხო თანდათან ხდება, ხო? საი ივანიშვილი არის საბჭოთა კაცი. ის ჩვენ მიგვიჩნევს საბჭოთა ჩამორჩენილ მოქალაქეებად. ის არიცნობს საქართველოს ისტორიას მანამდე. ის თulis რო ხო, აი რაღაცა აი ესა ვართ ქართველები რაც ვართ და ამას შევეგუებით. ესე თulis განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც თქვათ საპროტესტო ელექტორატის კონსოლიდაცია ვერ მოხერხდა ივანიშვილის საპირისპირო იდეის გარშემო, ხო? რეალურად, ანუ ივანიშვილი განასახიერებს საბჭოთა
ავტოკრატია, საიტში ყალიბდება, ხო, ამა და იმისი ლაქიებიც, ვინც გამოდიან, როგორც ლაპარაკობენ, როგორც მას აქებენ, დღეს დაეწყვნენ და ივანიშვილის სანქცირება, სამების სანქცირებას და რაღაც, ანუ ამ იმაში ყავთ, ხო, ყანელი პროპაგანდა გულს ხვდება საქართველოს მოქალაქეების, მას შემდეგ, რაც 10 წელი ივანიშვილი არის ამ ქვეყნის ხელისუფლებაში, დააკონსერვა ეს ქვეყანა, გააღატაკა, ანუ შეიძლება აი რიგითი ადამიანის სტატუს ქვეშ შეიძლება რიგითი ადამიანი მაინდროს შეიძლება ძალიან ეს ყოველთვის ანუ არჩევანებზეა ხო ცხოვრება დამოკიდებული და შენ უნდა კონდეს არჩევანები და ცვლილებების შიში ზოგადად ანუ აი დღევანდელი ცვლილების შიში ძალიან რაციონალური შიშია ასევე ომის შიშთან ერთად და როდესაც შენ ამაღელვებელ უკეთეს ალტერნატივას ვერ ხედავ და პოლიტიკური პროცესის მიმართ ნდობა გაქვს გამქრალი როდესაც საკუთარ თავში ცრწმენა გაქვს გამქრალი და მარტო ივანიშვილი კი არა ოპოზიციის ლიდერების გეუბნებიან რომ შენ არ ვარ გიხარ თორე მე არაფერში ვაში ვარ იმასთან რომ ივანიშვილი მართავს აი ხალხი არ ვარ გადა ხალხი გაიყიდა და ხალხი ანუ ხალხზე მიდის ხო გადაბრალება იმისი რომ ქართველი ხალხი არ ვარგა ხალხზე მიდის გადაბრალება 5 ივლისისაც რომ სინამდვილე ქართველი ხალხია თურმე ესეთი და ქართველი ხალხისთვის ხდება ქუჩაში ეს ყველაფერი ხო? ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას ეუნებიან ქართველ ხალხს, რომ ქართველი ხალხისგან არაფერი გამოვა. აი ის მთავარი პროპაგანდისტები ვინც არიან მაგათი, ხო? ეს შალვარამიშვილი და ის ორი ცალი როუზის გვერდზე. აი ხა იმ დღეს მაგალითად ვიჯექი და რაღაცა ეს ჩამიგდეს, აი გიგაზე იყო ეს სიუჟეტი და სერიოზულად ისხდნენ და ლაპარაკობდნენ იმას, რომ ეს ლიბერალური დემოკრატია საერთოდ და დემოკრატიული ფასეულობები და ასე შემდეგ რა დებილია, ვისაც გონია რომ ქართველი ხალხი საერთოდ მაგას გაიგებს. და საერთოდ რა დებილია ყველა, რა სულელია, ვისაც ვინც არჩევნებში მასე გამარჯვების იმედი აქვს. ამ ქართულ ხალხს ეუნებიან ამას მიზან მიმართულად, რომ შენ ჩამორჩენილი ხარ და ამაში აყოლებული ხავთ, ამაში აყოლებული ხავთ ოპოზიციაც, რომელიც იგივეს ეუნება ამ ხალხს, რომ იცი რა არის, მე შენ მე უნდა პოპულისტი ვიყო, მე უნდა აუცილებლად რაღაცა ეთნოშოვინისტი ვიყო და უცხოელები ვლანძღო და რაღაცა ეგ საჯიშე ბიჭების გადარჩენაზე ვილაპარაკო იმისთვის, რომ მე არჩევნები მოვიგო. ესეთები ხართ ქართველები, ჩამორჩენილები ხართ. ყველა განსაკუთრებული გამონაკლისი კლისების გარდა ქართულ ხალხს ეუბნება რომ ჩამორჩენილი ხარ შენ და მე შენ როგორ ჩამორჩენილს ისე უნდა გელაპარაკო ქართულ ხალხს ეუბნებიან რომ როგორ ხა დასავლეთს დავაჩაგრინოთ ბატონი ბიძინა ჩვენ აქ საქართველოში არ გაგაჯეჯილებთ ანუ თუ თქვენ ბატონი ბიძინა არ გინდათ და თუ თქვენ მას სანქცირებას დაუპირებთ ეს ჩვენი ეროვნული შეურაცხყოფა ხო და აი ახლა ეს პროპაგანდა მიდის რომ დასავლეთო ჭკუით იყავი კი, გასაგებია და რეალურად ეს პროპაგანდა გაუმართლებს მანამდე. ასეც არის საქმე ქართულ საზოგადოებაში, რომელსაც მე ხშირად ვარ ხოლმე გულაცხოვებული, რომ რატო ხართ ეგეთი არხეინები. ასეც უათ არის საქმე, რომ აი ვატო შაქარიშვილი რომ ეტყვის, რომ შენ ხა სამებას გიბილწავენ ბიძინა ივანიშვილი თუ დაასანქცირეს და რა ვიცი, გრეჩი ხა პატარა რომ ეტყვის კიდე რაღაცა თქვა, აღარ მახსოვს ზუსტად მაგდაგვარი, აი გამოვალთ და დაგანახეთ ჩვენ, ანუ ივანიშვილის ქონება უდრის საქართველოს და ასე ფიქრობს საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი და ამას აიტანს ყველა და რაღაცნაირად შეუერთდება. საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილს მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ადეკვატური წარმოდგენა აქვს ქართულ ოცნებაზე და ძალიან არ მოსწონს ქართული ოცნება. უბრალოდ იმისთვის, რომ ცვლილებებისკენ ნაბიჯი გადადგას, უნდა იცოდეს გარკვეული, უნდა ქონდეს რა არის ალტერნატივა. და ჩვენი პრობლემა არის უკვე არა ქართული ოცნება, რომელთან დაკავშირებითაც მე ვთვლი, რომ საქართველოს მოსახლეობას, ანუ აი გინაკვლევებში ჩახედო, გინა ის ანუ ჩანს იქ დამოკიდებულება, რომ ქართული ოცნება არავის არ მოსწონს. აქ არის საუბარი დემოკრატიულ ალტერნატივაზე, ანუ რაღაც უკეთესის მოწონებაზე, ხო? და რეალურად მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი ამ ნაბიჯს გადადგავს და მე ესე მგონია და მე ამის იმედი მაქვს, იმიტომ რომ ხედავ, ხო, გინაც გავრილოვზე, გინაც უკრაინაზე რა მოხდა და ეს ხალხი გარეთ გამოვიდა. უბრალოდ მე ამ ხალხის წაყვანას, ხო, ჭირდება უკვე გეგმა, პოლიტიკური შინაარსი და აი ეს ამის იმედი აქვს, ჩვენი უშინაარსობის იმედი აქვს, ჩემი აზრით, ბიძინა ივანიშვილს, რომ კი მე ქართულ ხალხს გავაბრაზებ ამით, მაგრამ ეს ქართველი ხალხი გადაყლაპავს, იმიტომ რომ ალტერნატივა მაინც არ არსებობს და აი ამის ამაზე თulis ჩემი აზრით, ოღონდ მე მგონია რომ ეს ყველაფერი ანუ მისი გათვლები ერთია და რა გამოუვა მეორე, ხო? და მე არ ამგონია რომ ეს გამოუვიდეს, მე მგონია რომ აქ პროცესი დაიძრება, წინააღმდეგობის პროცესი დაიძრება იმის მიუხედავად, ელიტა ფორმაშია პოლიტიკური თუ არის ფორმაში, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ ამისი მაგალითი და მე ყოველ შემთხვევაში ამის იმედი მინდა მქონდეს.
მოგვიმზადეს რა, ამის მაგალითი არის მაიდანი. მე არ მაქვს არ მაქვს არანაირი სურვილი რომ საქმე მივიდეს ისეთ გადაწყვეტამდე როგორც მაიდანი. გადაწყდა ხო, მაგრამ თავისთავად მე შემდეგ ცვლილებას ყველა ვარიანტში საპროტესტო მოძრაობის შემდეგ ვხედავ. ყველა ვარიანტში ჩემი აზრით საპროტესტო მოძრაობა გაიშლება და ამას მოყვება შემდეგ დემოკრატიული ცვლილება. მე ყოველ შემთხვევაში აი ეს წარმომიდგენია რეალისტურად და ეს მოხდება მაშინ, როდესაც აქეთამ ხარეს დემოკრატიული პროდასავლური დღის წესრიგი გაჩნდება. იმიტომ რომ ძალიან ნათელია დღეს როგორც არასდროს ისე არის ნათელი, რომ ივანიშვილს შენ ვერ დაუპირისპირდები მისივე იდეებით. ივანიშვილს შეიძლება მისი საპირისპირო იდეებით დაუპირისპირდება. ადამიანი, რომელიც ასავალდასავლად მიგიჩნევს, იმას უნდა დაუპირისპირდე გენერალი კვინტაძით, ილია ჭავჭავაძით, იმ ღირებულებებით, რაზეც აი სანამ საბჭოთა მონსტრი თავს დაგვესხმებოდა და ჩაკვლაპავდა, იმ ღირებულებებით და აი ამაზე უნდა ველაპარაკო ჩვენ ქართულ ხალხს და იმის ნაცვლად რომ უთხრათ რომ უარგისი ვარ, უარგისი ხარ, უთხრათ რომ უარგისი კი არ არის პირიქით, ანუ არსებობდა დრო, როდესაც ყველაზე პროგრესული კონსტიტუცია ჰქონდა. კი ბატონო, თამარა, არ ვიცი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, თუ ფაქტია რომ კარგია ეს პროცესები, რომ დაიძრა ზოგადად მსოფლიოში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე ომს უკავშირდება ეს ყველაფერი, რუსეთის დასუსტების პროცესი დაიწყო, ხო? და აი ამ გლობალური ცვლილებების პროცესმა ცუდი ის არის, რომ მოგვისწრო ისეთ დროს, როდესაც შიგნით არავინ ამისთვის მზად არ არის, პოლიტიკური კლასი აბსოლუტურად მზად არ არის, მაგრამ ეს პროცესები ვერ დაელოდება იმას, როდის გაიზრდება აქ პოლიტიკოსების ახალი თაობა. ანუ ის რომ აქ ყოველგვარი პოლიტიკური ელიტის გარეშე მოხდეს რაღაც ცვლილებები, ძალიან რეალურად გამოიყურება, ხო? ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია სრულად ეს პროცესები რო არისო დაწყებული, ისედაც ივანიშვილის დასანქცირებაზე, იმიტომ რომ ეს თემა სულ არსებობდა და რაღაცა სხვადასხვანაირად წარმოგვედგინა ეს სცენარები. დღეს საკმაოდ რეალური შეიძლება იყოს ეს სცენარი მართლაც და აი ყველამ ვიცით პრინციპში, ივანიშვილმაც იცის და ეს ბოლო დღეების ფორიაქი ამას ადასტურებს, რომ პირდაპირ უკავშირდება მისახმაშიც როგორ ჩანს დასანქცირება და აქ უცებ ძალაუფლების ჩამოშლა. ხო? აი როგორ შეგვიძლია ეს პროცესი წარმოვიდგინოთ? არ ვიცი, ამაზე ვილაპარაკოთ, მე რამდენად რეალურია რომ მას მართლაც დაადონ სანქცია, პრინციპში რატომაც არა, მაგრამ აი თუ ჩვენ აქ ფორმაში არ ავტომატურად ჩამო, როგორც ეს ახლა ივანიშვილს ჩვენ ივრად იცის რომ ოპოზიცია არ არის ფორმაში, მაგრამ ამის მიუხედავად მას როგორც ჩანს ეშინია რომ ეს შეუქცევადად მოხდება მისი რაღაცნაირად შარავანდედის ჩამოფშვნა და მომხრეებიცგან უდგებიან უფლო ივანიშვილი, არ ვიცი ხა შალვა რამისულს ეყარება თუ არა, ან ზაზაშათირიშვილს ეყარება თუ არა უფლო ივანიშვილი, ესეც მეორე საკითხია. ანუ მისი გარემო ცხოვრება დაასახელეს, მაგრამ პუტინი ბევრად დიდი მახინაა რუსეთი და პუტინი ვიდრე ივანიშვილი. ხო, ზუსტად იმიტომ რომ ბევრად დიდი მახინაა და გაცილებით დიდი ინტერესები არსებობს, იქ უფრო მალე უნდა ჩამოშლილიყო, ხო? ივანიშვილს ვინ ჩამოშლის აქ? ანუ ვინ არის მიახლოებული ფულით ივანიშვილთან და პუტინთან? ბევრი ადამიანი და ანუ გაცილებით მეტია ის ადამიანი, ვინც დაზიანდა, ხო? და ესე არიშლება ეს ყველაფერი. ანუ ივანიშვილს იმედი აქვს ჩვენი ბელარუსიზაციის იმ შემთხვევაში, თუ მაგამდე მიდგა საქმე, ხო? ანუ იზოლაციის და აქ ავტოკრატიის აბსოლუტურ გამყარებული და ტოტალიტარიზმში გადაზი. რის საფუძველზე? აი რა რესურსით, თამარა? რა რესურსით? ფინანსურით არა, რა არ გაუვიდა. რა ფინანსური რესურსი? რა არ გაუვიდა? ანუ რა არ გაუვიდა, ნინო? საქართველოს დახმარება და საერთაშორისო კრედიტები და დახმარებები რო არ მიიღოს, წყალს ვერ გააკეთებს ელემენტარულად და გზას ვერ დააგეთ, ავტობუსი არ გვაყოლება. და რა, მერე რა, ხალხს არ გაჭირდა, ხალხს არ გაჭირობა შეიძლება არ ხარია ქართულ. ანუ ხალხი დაასხდება სახში და თქვენ კარგად იყავით ბატონო ბიძინა და რა ვიცი, შემოგვა ადამიანებმა, თუ ღირსეულმა ადამიანებმა, ეს რეალურია. თუ ღირსეულმა ადამიანებმა დემოკრატიული შინაარსის გარშემო ვერ შეძლეს გაერთიანება, აბსოლუტურად რეალურია რომ დამარცხებული პუტინის ჭაობში ჩავრჩეთ ჩვენ, როდესაც ახალი აბსოლუტურ კინის ფარდაში და ასე შემდეგ. ამისი საფრთხე, აი რომ კადიროვმა ირბინოს იგულავოს თბილისში და აი ჩაოლებრათ, ის არის ამის საფრთხე. ხო, პრინციპში აგრეგატები ბიტკოინებზე იმუშავებენ, რაღაცა ფულს იშოვიან და ჩვენ დანარჩენები ვიქნებით მონეტა. ძალიან რეული, აი მარტივ რაღაცას გეტყვით რა, ანუ თალიბები ვინ არიან დასავლეთმა ხო ძალიან კარგად იცის, ხო? ძალიან კარგად იცის, მაგრამ ავღანეთში რა ქნა? ანუ ჩვენ თუ არ მობილიზდით, განსაკუთრებული პასუხისგებლობა ეკისრება აქ ქართულ ელიტას და პოლიტიკურ ელიტაში, მე არ გულისხმობ პარტიულ ელიტებს მაინდამაინც, ანუ ამაში შედის ყველა. ჩვენ თუ არ მობილიზდით, ჩვენ თუ არ გავსუფთავდით ამ რაღაცა გიჟური მესიანიზმისგან და ამ რაღაცა მითოლოგიისგან, ჩვენ თუ არ შევძელით დემოკრატიული დღის წესრიგის გარშემო გაერთიანება, რაც ჩვენ შეგვიძლია, იმიტომ რომ აი პროპორციული არჩევნები ამის მაგალითი იყო, ხო? პროპორციული არჩევნებზე, თქვათ ის რაღაცა კოალიცია, რაც შედგა და რაც იბრძოდა პროპორციული არჩევნების, იგივე პარლამენტარები, იგივე პოლიტიკოსები იყვნენ, ხო? იგივე წარმ
წარმოდგენა მქონდა მათზე აბსოლუტურად მაშინაც. მაგრამ იმის გამო რომ გამერთიანებელი შინაარსი არსებობდა, ურთიერთ და ძამკვეთრად დაპირისპირებულმა ძალებმა შეძლეს რომ რაღაცნაირად ეს პროცესი ბოლომდე მიიყვანონ და 8 მარტის შეთანხმებით დაესრულებინათ, რაც პრინციპში ქართულმა ხალხმა გარკვეულწილად გამარჯობა დაღიქვა, ხო? როცა არსებობს აი ესეთი შინაარსი, რომელიც ბევრ ხალხს ეხება. როდესაც ოპოზიცია ცდილობს რომ თავს მოგახვიოს ერთი ადამიანი, როგორი მნიშვნელოვანიც არ უნდა იყოს ეს. გიძახოს მოღალატე იმის გამო თუ არ იზიარებ მაგის აზრს. გელაპარაკოს ისე რომ მე დიდი ვარ შენ პატარა და ამიტომ მე რასაც ვიტყვი ესე უნდა გავიდეს, ხო და ამაზია საქმე, ანუ ვინ იქნება? არა მე პირველი უნდა გამოვიდეს სიტყვით, არა შენ მეორე უნდა გამოხვიდეს სიტყვით. როცა ვერ აგებინებ რომ დისკრედიტირებულები ვართ ამ ყველაფერს, თვალი უნდა გავუსწორო და ჩვენ ცოტა უკან გავიწოთ და წინში ნარსი გავწოთ. ამას როცა ვერ აგებინებ, ანუ თავისუფლების დაცვა შეუძლიათ ღირსეულ ადამიანებს. ეს არის ჩემი სიტყვები, ეს არის ჯორჯ ვაშინგტონის სიტყვები. და ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ის სიღარიბე კი არ არის ჩვენი პრობლემა. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ცოტა ღირსეული ადამიანი ყავს ელიტაში ობიექტურად, რომელსაც შეუძლია დიდი მიზნით საკუთარ თავზე წინ დაყენება და რეალურად კონცენტრაცია იმაზე, რაც ჩვენ ამ მდგომარეობიდან გამოგვიყვანს. 2013 წლიდან ნათელია პროცესებთან ახლოს მდგომი ადამიანებისთვის, რომ ჩვენ დემოკრატიული დღის წესები გვჭირდებოდა გასაერთიანებლად და არა მიშა ან რომელიმე ხუთიანი ან რომელიმე ის. მე იმის უკან გინდა მიშა მდგარიყო, გინდა ვინც გინდა, მაგრამ შინაარსი უნდა ყოფილიყო წინ და ჩვენ ეს ყველაფერი მოვიყვანეთ იქამდე, რომ მე თუ არ ვიქნები ქვაქვაზე ნუდარჩენილა და აი ესეთ მდგომარეობაში ვიარეთ მთელი ეს 10 წელი, ხო? ცოტა ჩვენი უტვინობის გამო ვაგებთ ახლა. კი ბატონო, მოდი რეალობაზე ვილაპარაკოთ, ნუ რაც არის ეს არის ახლა უცებ. ხო, ანუ აქედან უნდა ჩვენ გამო. ვერ გაჩნდებიან ძველები, ვერ შეიძლებაიან ასე. ახლა ჩვენ სასიცოცხლოდ ვჭირდება და ჩვენ ამას ვაგებთ, შენ რო არ გეგონოს რომ რაღაცნაირად უნდა გავიაროთ ამ ბეჭდს. შენ რო არ გეგონოს ნინო რომ მე ახლა ვდგევარ და სხვებს რაღაც ამონათ, ნუ ჩვენ ამას ვაკეთებ, ჩვენ ახლა დაწყებული გვაქვს ეს პროცესი და შენობის ასე შემდეგ ასე შემდეგ. არა, მარტო მარტო პარტიის შენობაში არ არის საქმე. გაცილებით უფრო ფართოა ეს. ჩვენ თუ არ შედავიწყეთ სწრაფად ისეთი შინაარსის შექმნა, სადაც ჩვენი მოქალაქეები შიგნით საკუთარ თავს დაინახავენ, შეუძლებელია რომ ეს ხალხი დეპრესიიდან გამოიყვანო. შეუძლებელია ამ ადამიანმა თავისი თავი თუ არ დაინახა სწრაფად ვითარდება პროცესები. აი მოჩქარეს მოუგვიანდეს ქუჩის სუ. მოჩქარეს მოუგვიანდეს სუ. ეს პროცესი არაფერს ხელს არ უშლის. სუ ამაზე არის ლაპარაკი, შენი გზა, გრძელი გზა არ არსებობს ამაზე მოკლეგზა. ამაზე მოკლეგზა უბრალოდ არ არსებობს. მაგრამ მოდი იმ პროცესებში ვილაპარაკოთ. მოკლეგზა. იმ პროცესებშიც გზა არის ეს. იმ პროცესებშიც გზა არის დემოკრატიული შინაარსი. ჩვენ თუ არ გამოვნახეთ ძალა და დემოკრატიული შინაარსის გარშემო არ გავერთიანდით, როგორი გვინდა ვიყოს ეს ქვეყანა? როგორი უნდა იყოს ამ ქვეყანაში პოლიტიკური სისტემა, საარჩევნო სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა? ამაზე სასაუბროდ და სამჯელოდ ჩვენ თუ დრო არ გამოვნახეთ, ჩვენგან არაფერი არ გამოვა, უარგისები ვიქნებით მაშინ. და ეს არის მხოლოდ გზა და ჩვენ ამ დროს ვილაპარაკობთ იმაზე, ვინ გადაიყვანეს, სად, სად გადმოიყვანეს აქეთ, ანუ რაღაცა დრამა მიდის აბსოლუტურად სხვა ტელევიზიებში, მაშინ როდესაც ადამიანებს თავიანთი დრამა აქვს და ესენი აცდენილი ერთმანეთს, ანუ არაფერი რაც ტელევიზორში ისმის დღეს, არაფერი რაც ტელევიზორში ისმის და პოლიტიკურ დღის წესრიგს შეადგენს, იქ რიგითი ადამიანი თავის თავს იქ ვერ დაინახავს. და სრული გაუცხოვება პროცესიდან. და არაფერი არ გამოვა ამ ხალხის გარეშე. ეს ხალხი თუ პროცესში არ ჩაერთო, ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზავთ. აი როგორც თალიბების წინააღმდეგ ვერ შვება ვერაფერს პროგრესული ავღანელი რაღაც ბაბლი, ზუსტად ისევე ვერ ვიზავთ ჩვენც ვერაფერს. ვერაფერს ვერ ვიზავთ თუ ჩვენ, თუ აი ამ ხალხმა, ვინც ჩვენ ხმა უნდა მოგცეს, ვინც უნდა გამოვიდეს, ვინც უნდა პროცესებში ჩაერთოს, თავისი თავი თუ არ დაინახა ამ პროცესში, თავისი თავი და თუ სულ ვიღაცა მეებს უყურა, არ არსებობს ჩვენ რომ ამ მდგომარეობიდან გამოძრეთ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევძლოთ თავის თავი დავანახოთ ამ ორჩევოს პროცესში. ხო, ეს პოლიტიკოსებმა უნდა შეძლონ პრინციპში და არ ვიცი, ალბათ სამოქალაქო საზოგადოებამაც ძალიან მოწყვეტილია. არა, იცი როგორ არის, საზოგადოებაში არის რეალურად წუხილები, ფიქრები, იდეები, განვითარების სურვილი, უბრალოდ რეალურად ის არის პრობლემა, რომ პოლიტიკური კლასი ვერ ახერხებს მოძებნოს ყველამ რაღაცნაირ თავისი აუმჩერდეს ფერმის ფინანსში. სწორად დაელაპარაკოს, აი სწორად დაელაპარაკოს, მოძებნონ ერთმანეთს. როცა ანუ არაფერს მნიშვნელობა არ აქვს ერთმანეთს, ვერენდობი, შეიძლება რაღაცა გააკეთო და მე იქიდან უცებ შენ ზურს უკან რაღაც, ანუ ცუდი რაღაცები მოხდა ბევრი და აქედან გამომდინარე ნდობა აბსოლუტურად ობიექტურად არის გამქრალი ხა. არ ვიცი, იმდღეს რაღაც ვიდეო გავაკეთე იქ სადაც, ამამდე როქვე პარლამენტში შესვლამდე და პარლამენტში შესვლის მერე რეებს ამბობდნენ და მე არაფერს არ ვამბობ იქ, ხო თვითონ ამბობენ ამას საკუთარ თავზე.
ანუ იქ ხო ყველაფერს თავისთავად თვითონ იძახია. აი ამ ვითარებაში მოგვისწრო მართლა ძალიან ცვალებად მარეალობა, მაი ყოველდღურად იცვლება პროცესები და მართლა შეიძლება მოხდეს ისე რომ ივანიშვილი აღმოჩნდეს სანქცირებული. ჩვენ გვაქვს ისედაც მართლა ბეწვის ხიდი და ისედაც სულაპარაკობთ ამაზე რომ მიდის რაღაცა გლობალური პროცესი რომელშიც ჩვენ არ მონაწილეობთ ჩვენი ხელისუფლების წყალობით. თან ბევრ ამას უწყობთ. იქნება ახალი კოალიციები, მალე იქნება ახალი ეკონომიკური კავშირები, სამხედრო კავშირები, ახალი მსოფლიო ну ჩვენ რაღაც კონჭულში ვართ ხო და პარალელურად ახლა ახალი შარი აგვეკიდა რომ ივანიშვილი თუ დაასანქცირეს ის კიდე აქ რაღაცა დრამას აწყობს პრინციპში რაღაცა დრამას იმიტომ რომ მას ფული არ მიცეს კარგად გადარიცხვა და უგვიანეს და ამის გამო მოგვიწყო აქ რაღაცა გლობალური პოლიტიკური ანუ კარგი არის რეშინი ანუ აი ეს აქედანაც ჩვენ ანუ ინფორმაცია უნდა მივიღოთ მისი რეაქციიდან ხო ანუ ფაქტია რომ ადამიანს ამისი დაგეშინია იმდენად ეშინია რომ აქამდეც რომ წარიყო ხა იმიტომ რომ იმისთვის კრედიტმა გამოაქვეყნა კრედიტისთვის მაგრამ შენობი ხვალ ახლა არაფერს არ ვაშავ ანუ არაფერს არ გიგვიანებოთ რა ანუ ნუ გეშინიაო რა ესე შემოძახა და ესე ძაან რომ ეშინია და ესეთ რაღაცებზე მოდი თავისთავად მისი სისუსტის გამოვლენება არის მისი დასანქცირება ახლა მოდი ეს ვთქვათ. იცი რა, მე არ მგონია რომ ეხლა მას სანქციები აი ამ ეტაპზე ემუქრებოდეს, თუმცა არაფერი არ ვიცი მე ეხლა ესე როგორ უნდა ვიმსჯელო. უბრალოდ კიდე ერთხელ ანუ მას სანქციები დაიკისრება მაშინ მე ვფიქრობ, როდესაც აქ დემოკრატიული ალტერნატივა ან ამისი ჩანასახი მაინც იარსებებს. მე ესე მგონია. ეს ძალიან შორს არის. მე ესე მგონია, იმიტომ რომ მან შეიძლება პირიქით გამოიწვიოს, ანუ ხო, აი დაიმუქრა კიდეც. ხო დაიმუქრა კიდეც, ანუ ივანიშვილს რა სანქცირებდა და უშოთ იმან ბელორუსიზაცია გადაწყვიტა და ვсё, გამოხურა კარები და ყველაფერი და წავიდა იმის. ან ქართული ხალხი არ ითვლება აქ, ხო? ქართული ხალხი ჩაითვლება, ქართული ხალხი რომ ბრძოლას დაიწყებს. უკრაინელი ხალხი როდის ჩაითვალა? როცა მაგდი ბრძოლა დაიწყეს და საკუთარ თავისთან უნდა ვიბრძოლოთ, აი ესეთი რაღაცა რომ ხდება ქუჩაში რომ დავდგები. ანუ სანამ რომ შევაჯამოთ, სანამ ქართული ხალხი ჩუმად ზის, მისი ხმა არავის არ ესმის. იქ მოგვექცევიან როგორც ავღანეთს. სანამ ქართული ხალხი ჩუმად არის. ხმას რომ ამოვიღებთ, მოგვექცევიან როგორც უკრაინელს. თუ ქართული ხალხისთვის ივანიშვილი მისაღები ამ ფორმით პრინციპში დასავლეთ რაღაცა ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ქართულმა ხალხმა ამ პროცესში საკუთარი თავი დაინახოს ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ქართულმა ხალხმა საკუთარი თავის ირწმუნოს საკუთარი ძალების ირწმუნოს და არ გაუჯეროს აი ამდენ არ ვიცი მე უპასუხისგებლოს რომელიც მას დაძახის რომ ის ჩამორჩენილია იმას დემოკრატია არ ესმის მისთვის დემოკრატია ჯერ ადრეა აღ ბელადი უნდა ქართულ ხალხს კაცო უნდა რა გაირგვა უნდა თურმე არ უნდა ხო არ ვიცი ხო და ანუ ასე რაღაცა დასკვნები გამოაქვთ ამ ქართულ ხალხსა და არაფერი არ გამოვა ქართული ხალხის მონაწილეობის გარეშე. ჩვენ გვაქვს ავღანეთი და ჩვენ გვაქვს უკრაინა. მე დიდი იმედი მაქვს, ნინო, ანუ მე მაგ იმედი თვარ და ეგ იმედი მამყოფებს ამ საქმეში, თორე ესე დავიხურავდი ხუთს და წავიდოდი საერთოდ მაგ იმედი რომ არ მქონდეს, მაგრამ ნანახი მაქვს გავრილოვის დღესაც მოხდა, რომ მე თვითონაც გაკვირებული ვიჯექი, რომ მეთქი რა შეובה ეს ქართული ხალხი, ნანახი მაქვს უკრაინის აქციებზე, რაც მოხდა, ხო, რამდენი ხალხიც გამოვიდა გარეთ. მე ნამდვილად მაქვს ქართული ხალხის იმედი. ოღონდ ქართული ხალხის გარეშე არაფრის იმედი არ მაქვს. რა თქმა უნდა, ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს და მაინც რომ წარმოვიდგინოთ, ნუ არ ყავს ესეთი ძლიერი პოლიტიკური ელიტა, ასე ვთქვათ, ეს სიტყვა არ მიყვარს ამ კონტექსტში, მაგრამ ნუ ეს სიტყვა გჭირდება ელიტა. ხო, რა, იმ მნიშვნელობით არა, რა, საბჭოთა ნომენკლატურაც თუ განხილავს. არ ყავს შეიძლება ძლიერი პოლიტიკური ლიდერები, მაგრამ ყავს საინტერესო პერსონები პოლიტიკაში, მოდი ასე ვთქვათ, აქეთ ოპოზიციურ ფლანგზე, რომელთაგან რაღაცა საბოლოო ჯამში შეიძლება გამოვიდეს და რაღაცა ტიპის ნდობა აქვთ მათ ინდივიდუალურად მოქალაქეების და არ ვიცი ხა როცა პროცესი დაიძრება და რაღაცა გლობალური ცვლილებები მოხდება ჩვენ არ ვიცით ხო სტიქიურად მოხდება ხო რაღაცა ალბათ უფრო სტიქიურად მოხდება მაგრამ მაინც მინდა წარმოვიდგინო არ ვიცი მე მგონი შენ უფრო პესიმისტურად ხარ განწყობილი ივანიშვილის პერსპექტივის მიმართ ანუ პირიქით ანუ უფრო შეიძლება ოპტიმისტურიც დავარქვათ ვიდრე ივანიშვილი, ანუ ის როგორც ჩანს ზუსტად ხვდება. უფრო მეტად ნაში მიშიშ უფრო დიდი თვალი აქვს, მე მეშინია ხა ის ივანიშვილი. ეს პირიქით მე მინდა რომ დასანქცირდეს და პირიქით ჩემს მოლოდის ქვემოთ წევ, ხო? მან ძალიან კარგად იცის, რომ დასანქცირებულს ქვეყნის შიგნით პრობლემები შეექმნება. არ ვიცი ხა არის ალბათ რაღაცა ტიპის ელიტა მის მხარეს, რომელსაც მაინც ეყვარება და რომელსაც მის იმდენი ფული ყოველთვის ექნება, რომ რამდენიმე კაცს ხა გადაუხადოს, ხო, და ალაპარაკოს, მაგრამ შესაძლოა ის ფიქრობს რომ აი ვიღაცები გამოეცლებიან უბრალოდ ხო და აი მაინც მინდა გკითხო
შარავანდედ ჩამოძონძილ ივანიშვილს. ვიცით ჩვენ ხო ის რაღაცა ტიპი შარავანდედით მივიდა ხელისუფლებაში, მაინც ეს რაღაცა მისტიური არსება იყო, საერთოდ არ ჩნდებოდა, რაღაცა ლეგენდები, მითები, მე გამოჩნდა, უცებდა. ის იმასაც კი აღარ ვაქცევდით ყურადღებას, რას ამბობდა. ეხა კონფორმისტი ხალხია, ხო, ვინც გარშემო ყავს გასეული მაგას. ანუ იქით არის სადაც ჩამოძონძილ ივანიშვილს რამდენად შეუძლია არყიოს ეს ქვეყანა, რო რასაც პირდება პრინციპში. გასმეტად დასუსტდება ივანიშვილი. ეს უკრა დასავლეთ, რომ მე შევარყევ ამ ქვეყანას, შევაჯანჯღარებ, აი ნახეთ თქვენ. ეს ბელარუსიაც ის გასავირჩევ, ანუ ვეტყვი ამ ხალხს, რომ შენ დასავლეთი ომში მხოვს და მე საბჭოთა კაცი ვარ და აი ქართველი ხალხი საბჭოთა ხალხია, ორკები ვართ ჩვენ, აგერ ვერც უმცირესობებს ავიტანთ, ლიბერალური დემოკრატია ჩვენთვის მიუღებელია და ჩავიკეტები მე ჩემთვის. ესე ხედავ სამყაროს, ხო? ანუ მე ჩემ მე მაშინ აი ესე ვიქნები. და იმიტომ რომ თუ მაშინ დასავლეთი ესე იმაშება რომ და აი ეგ არის, მაგრამ კიდე ერთხელ ჩვენ უნდა შევხედოთ იმას, რომ როგორი დასუსტებულიც არ უნდა იყოს ივანიშვილი, ყველაფერი არის შედარებითი და რაღაც უფრო ძლიერი უნდა გაჩნდეს. და ამ რაღაც უფრო ძლიერი წყარო შეიძლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხი, ანუ ჩვენ არ უნდა ველოდოთ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ დასავლეთმა ივანიშვილი დაასანქციოს და მე ძალიან მინდა. მაგრამ აქ თუ არ დახვდა ფორმაში ქართველი ხალხი, რომელმაც საქმე უნდა გააკეთოს, ხო? არაფერს შედეგს არაფერი არ მოხსნებს. იმიტომ რომ ის ხალხი არ ჩამოიფშვნება თავისთავად, მისი ძალაუფლება. ის აი შეხედე როგორი რაღაცა ჩამოფშვნა რის შემთხვევაში ხდება. ვინც მას ახვევია გარს, ის ხალხი ხო კონფორმისტი ხალხია, ხო? სადაც ძალა იქით იხრება და სადაც ძალის ცენტრი უნდა დაინახოს სხვაგან და კი ბატონო ჩამოიშლება. მარა თუ ივანიშვილი შარავანდედ მოშლილი ყველაზე ძლიერად დარჩა. აი ნახე, ეს კონფორმისტები უკაცრავად, მაგრამ ჩვენ დავინახეთ რომ იგივე რუსეთში შენ კიდე ამბობ რომ პუტინს რა დაემუქრა, მაგრამ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის, ხო? რეალურად ოლიგარქები რას იზამენ და როგორ იზამენ, ჩვენ ყველა ვიცით, რომ მათ კარგი ცხოვრება უნდათ, ოღონდ არა რუსეთში, არამედ საზღვარგარეთ და მათი შვილები სრემლებს აღვარღვარებენ, რომ რას ქვია, ხო, პესკოვის გოგოა, ხო, რო ტირის პარიში მინდაო. რა მინდა მე რუსეთშიო და მე სოფლიოს მოქალაქე ვარო. ანუ როგორ წარმოგიდგენია, ხა გვარს არ დავასახელებ, არ მინდა პერსონალიზება, მაგრამ აი პარლამენტარები, რომლებსაც მე მინდა წილოსანი მაგალითად. ხო, კაი, წილოსანი მაგალითად. უნდა ხა ისეთი ბიძინა ივანიშვილი, რომლის გამოც, რა ვიცი, მე მილანში ვეღარ წავა შოპინგზე. და წარმოიდგენს რომ ისი შეიძლება როგორც მისი თანაგუნდელი და ესე გამправებელი აღმოჩნდეს სამცირებულტაციაში. აბა ვინ უნდა? აბა თავისთავად ხო ის არაფერს არ წარმოადგენს. სადღაც ხომ უნდა იყოს. აბა ჩემია წავიდეს პოლიტიკიდან და მშვიდად იცხოვროს, ვიდრე დასანქცირებულ ქსიაში აღმოჩნდეს. პოლიტიკიდან წასვლა რა შეშა? პოლიტიკიდან არავინ არ მივდივარ, ხმას ვის მისცემს? თორე პოლიტიკიდან ეგრე რა ვიცი, გოშვილიც წავიდა და რა? რა მე? არა, მე ვამბობ იმას, რომ მისი თანაგუნდელები და თანამებრძოლები სანამ არ გაჩნდება ალტერნატიული სიმძიმის ცენტრი, სადაც ეს კონფორმისტები, საიდან სადაც ეს კონფორმისტები დენას დაიწყებენ, ხო? თავარი არის, ანუ მე კაცია გეტყვი, მარტო რაღაცას გეტყვი. ის სჭირდება წილოსანი, საი დაიწყებს დენას, რა მნიშვნელობა აქვს? კონფორმისტები საით მიდიან, იქით არის ძალა. კონფორმისტები საითაც მიედინება, წილოსანი ხა ეს მაგალითია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ის დაიწყოს დენა წილოსანმა, გინდა? მე რა თქმა უნდა, ვაიმე ყველა მინდა, ყველა მინდა, ვინც ჩემსკენ და ანუ წილოსანი ცალკე აღებული კი არა, მაგრამ მე თუ ჩემსკენ თუ კონფორმისტები იხრებიან, ეს ნიშნავს რომ ვიმარჯვებ. არა, ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ხო და ამ პროცესს უნდა შევხედოთ, ესე უნდა შევხედოთ პროცესს და ანა ცალკე აღებული წილოსანი საწავა, ხო? ანუ რეალურად მე იმ წილოსანზე მეტად, ანუ იმაზე მეტად რომ აი ეს ბიზნეს გარშემო დახვავებული კონფორმისტები სხვაგან გზას ნახავენ, იმის იმჯერა რომ ჩვენ შევძლებთ დემოკრატიული დღის წესრიგის შექმნას და ქართველი ხალხის, ანუ მე ქართველი ხალხის პოზიტიური ენერგიის უფრო მჯერა ვიდრე იმის რომ ბიზნეს მიატოვებენ. კი ბატონო, ჩვენ რა მოიწურა რეკლამაზე უნდა გავიდე, შემდეგ სტუმარც გოლდება. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. ვნახოთ საინტერესო პროცესში ვართ. ძალიან გასაკეთებელი რა. ქართულმა ხალხმა უნდა ქნას ეს და ვერამდილეში და მოდი მაგათ გარეშე ვერ ვიზამთრებ. ასე ვთქვათ, მან უნდა უკარნახოს პოლიტიკურ კლასსაც რა უნდა იქნება, მე გაიგონ პოლიტიკოსებმა და რაღაცნაირად ჩაჯდნენ იმ მოთხოვნების. აი პროპორციულ არჩევნებზე ვაიმე. აი 20 ივნისის დღეებში კარგად გაასწორა პოლიტიკური სპექტრი. მაშინ ხო გახსოვს ყველაზე დიდი პარტიის ლიდერი ყველა და მოსყიდულები ხართო, ვისაც პროპორციული არჩევნები გინათო და ხალხმა გაასწორა მაშინ პროცესი. ეხლაც ესე უნდა გაასწოროს. მოხდეს ქვევიდან უნდა მოვიდეს დაკვეთა მე ვიდრე პოლიტიკოსების თამარ ჩერგოლეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და აბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე სხვა სტუმრებთან ერთად, თუმცა იგივე თემით, იმიტომ რომ ასეთი მარტივი გასარკვევი არ არის, რა უნდა ივანიშვილს, რაზე ნერვიულობს და რა შარში ხვევს, ამაზე საუბარს გავაგრძელებ რეკლამის შემდეგაც.